მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მრავალ შემოდგომას. შემოდგომის მადლი, ღვინის მადლი ნუ მოგაკლოთ უფალმა. ღვინის მადლს დაგილოცავთ, ვაზის ძირს დაგილოცავთ, ქართველობას დაგილოცავთ, გაიხარეთ ჩემო მეგობრებო. ესეც შემოდგომა დეტროიტში. მისტერ პანდას მარანი. ვაზის ძირის სიყვარული ნუ მოუშალოს ღმერთმა ქართულ კაცს, ქართული სუფრის მადლი და ადათი არ დაგვეკარგოს, ჩვენს ჯიჯ და ჯილაკს გაუმარჯოს ჩემო კარგებო. ვაზის ძირს გაუმარჯოს, ვაზის ძირს. ვაზის იმ ძირს გაუმარჯოს, რომელმაც რომა ისე კარგად მიიხლართ, მოიხლართა, ზემო თავი და ზედ ნაყოფი გამოება. ნაყოფმა ნაჟური მოგვცა, ნაჟურმა ისე კარგად დაგვაფურა, კიდევაც გადაგვრია, მაგრამ მაინც ერთმანეთს ჩაგვახუტა და ასე გვათქმევინა: დედა გიყვარდესო მშობელი, მამა გიყვარდესო შამქნელი, ნუ გიყვარდესო ეს ყველაფერი. ღმერთო, ნუ მოაკლებ ქართველ კაცს ნუსა და აი ამის მადლს და მის ძალას. გაგიმარჯოთ, გაიხარეთ.